გამარჯობა, მოგესალმებით. Როგორც ხვდებით, დაიწყო ჩვენი პირდაპირი ჩართვა. თუმცა ვინც გვადევნებს თვალს იცის, რომ პირველი 1-2-3 წუთი დაახლოებით, 1-2 წუთი ველოდებით ხოლმე. როდის მივა შეტყობინება ყველა მსმენელამდე, რომ შევძლოთ ერთდროულად დაწყება, იმიტომ რომ ვიცით, რომ რაღაცნაირად სოციალური ქსელი ისე მოწყობილი, რომ ოდნავ დაგვიანებით მიდის ხოლმე ზოგჯერ შეტყობინებები. ამიტომ გთხოვთ, რომ ჩვენთან ერთად დაელოდოთ, დიდხანს ნამდვილად არ გავოდინებთ, გვირდებით. კარგით, როგორც ხედავ, ნელ-ნელა გვიერთდებიან მსმენელები. ამიტომ კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე გახლავართ თამთა საამიშვილი, წარმოადგენ ორგანიზაცია მაგ ჯორჯიას, ვარ ფსიქოლოგი, თუმცა დღეს აი ამ პირდაპირი ჩართვის ფარგლებში შევასრულებ ესეთი ფასილიტატორის როლს. ჩვენს სტუმარს, მარიამ ხადანიას დავუსვამ კითხვებს. მარიამი გახლავთ ნეიროფსიქოლოგი, რომელსაც შეიძლება ბევრი თქვენგან იცნობს, არა მარტო ჩვენი პლატფორმიდან. და შეკითხვების გარდა სიამოვნებით გავაჟღერებ თქვენს კომენტარებს, რომლებიც შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ პირდაპირ აი ამ ვიდეოს ქვემოთ. პირდაპირ ჩართვის ფარგლებში ან მოგწეროთ პირადი შეტყობინების სახით. ხშირად გვეკითხებიან ხომ სანამ თემაზე გადავალთ, გეტყვით რომ ხშირად გვეკითხებიან დაიდება თუ არა ჩანაწერი და გეტყვით რომ ჩანაწერი დაიდება, ჩვენ გვაქვს საკმაოდ ისეთი მრავალფეროვანი ვიდეოთეკა, რომელიც დაგვიკროვდა აი ამ პლატფორმაზე სხვადასხვა ჩართვების წყალობით, თუმცა პირდაპირ ეთერში ჩვენს ყურებას აქვს ერთი დიდი უპირატესობა, რომ შეგიძლიათ აი თქვენს მიერ გამოგზავნილ კითხვებზე ჩვენი სტუმრისგან, ამ შემთხვევაში მარიამისგან მიიღოთ პასუხები, რამდენადაც ეს შესაძლებელი იქნება ამ ფორმატის გათვალისწინებით. როგორც ხედავთ, ჩვენი ჩართვა ითარგმნება ჟესტურ ენაზე, ამისთვის მადლობა ლეკუნა ჯაფოშულს და პრინციპში შეგვიძლია დავიწყოთ, ხო? ვინ ჩვენთან არის, ჩვენთან უყურებს, ვინც არა და ნახავს მოგვიანებით ჩანაწერს და ჩანაწერის ნახვის შემდეგაც შეგიძლიათ რომ კითხვები გამოაგზავნოთ, რა თქმა უნდა. მარიამ, კიდევ ერთხელ მოგესალმები. მთელი ჩვენი გუნდის სახელით მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ თანამშრომლობისთვის. მსმენელს ვეტყვი რომ ეს არ არის შენი პირველი სტუმრობა ამ პლატფორმაზე და გვაქვს უკვე რამდენიმე ჩანაწერი, სადაც საუბრობ მშობლებისთვის აქტუალურ თემებზე. და აი ამ თემებიდან ყველაზე უფრო აქტუალური ჩემი დაკვირვებით არის ბავშვის ქცევა, ხო? ან ბავშვის ქცევის მართვა ისე შეიძლება დავარქვათ და დღეს სწორედ აი ამის შესახებ ვისაუბრებთ. ანუ ჩვენს ანონსში ვინც ალბათ ნახა, მსმენელმა ნახა, ქონდა ესეთი ტერმინი დისციპლინა გამოყენებული, რომელიც დამეთანხმები, რომ ეს ტერმინი ჩვენს კულტურაში ხშირად ასოცირდება როგორც წესი, ალბათ უმრავლესობისთვის დასჯასთან, ხო? და მოდი დავიწყოთ აი ამ ცნების განმარტებით და მე ვიცი, რომ შენ გაქვს მომზადებული საკმაოდ მნიშვნელოვანი ინფორმატიული ესეთი პრეზენტაციას და რეკომენდაციების კონკრეტულად, ანუ ბავშვის ქცევის მართვის თვალსაზრისით. მადლობა თამთა, სალამი ლეკუნა, მადლობა თანამშრომლობისთვის, პირიქით, მშობლისკიური ძალიან ბევრ საინტერესო ვიდეოს დევს ნამდვილად. რაც შეეხება დისციპლინას, ალბათ ყველას გვაქვს ეს მშობლების მიერ, რა ვიცი, ნებისმიერი ადამიანის მიერ, მეზობლის, მეგობრის მიერ ნათქვამი, რომ აი დისციპლინა აკლია ამ ბავშვს და აი რაღაცნაირი ნათქვამია, რომ თითქოს რაღაცა ისე არ არის აღზრდაში, ასე ვთქვათ, როდესაც ამბობენ, რომ აი დისციპლინა აკლია ბავშვს და რა იგულისხმება ამ დისციპლინაში? რა თქმა უნდა, როდესაც ვსაუბრობთ, ყველაზე არ ვსაუბრობთ, არიან ადამიანები, სხვადასხვა რაღაცას გულისხმობს, თუმცა ძირითადად და ხშირად დისციპლინაში იგულისხმება ხოლმე, რომ ანუ არადისციპლინირებული არის ბავშვი მაშინ, როდესაც არ იცის როგორ მოიქცეს საზოგადოებაში, როდესაც არ ასრულებს უფროსის ინსტრუქციას დაუშვათ. ხო, გააჩნია რა ასაკის ბავშვზე ვსაუბრობთ, მაგრამ ძირითადად მაინც აი თითქოს კონტექსტი არის ისეთი, რომ ეურჩება ესე
ვიტყოდი, მშობელს არ უჯერებს მასწავლებელს და აკლია დისციპლინა, ასე ვთქვათ. რა არის სინამდვილეში ეს დისციპლინა, თანამედროვე გაგებით, ასე ვთქვათ, და განსაკუთრებით ეს დისციპლინური აღზრდის სტილი, ასე რომ ვთქვათ, ხო? ეს არის პროცესი, როდესაც მშობელი ეხმარება ბავშვს გაიაზროს გარკვეული წესები, დაისწავლოს გარკვეული ქცევა და კი ბატონო, მიიღოს ეს გარკვეული წესები, რაც ყველას გვაქვს, ხომ? ანუ ჩვენც დასრულები რაღაცა წესებს ვითვალისწინებთ, რომელიც არის ამ საზოგადოებაში, ამ კულტურაში და ასე შემდეგ. სწორედ ამ წესების ათვისება და სოციალურად მისაღები ქცევის ფორმირების პროცესი არის სწორედ ეს დისციპლინის პროცესი. შესაბამისად, ეს არ გულისხმობს მხოლოდ დასჯას, ეს არ გულისხმობს მხოლოდ ესეთი აღმზრდელობით ლექციის წაკითხვის სტილში ბავშვთან ურთიერთობას, არამედ ეს გულისხმობს რეალურად ბავშვის მხარდამხარ მიყოლას იმისათვის, რომ დავეხმარო მე ბავშვს გარკვეული ქცევის ათვისებაში, წესების მიღებაში და ასე შემდეგ. იმისათვის ანუ აქ ეს სიტყვა გაცნობიერება, წესების გაცნობიერება, ათვისება არის ძალიან საკვანძო, ხო? იმიტომ რომ შეიძლება მე მგონი ეს არის ხო ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ანუ დისციპლინის მიზანი არ არის მარტო ის რომ ბავშვმა წესები დაიცვას, არამედ ის რომ ეს წესები დაისწავლოს და გააცნობიეროს, ხო? აი რა განსხვავება რო იკითხოს, ანუ რა განსხვავება ამას შორის? მაგალითად მე წეს ვიცავ, იმიტომ რომ მე შინია რომ დავისჯები, თუ მე წეს ვიცავ, იმიტომ რომ ეს ავითვისა გავაცნობიერე. ამაზე კიდე ერთი ორი სიტყვა გავამატოთ. დავიწყოთ იმით, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მე წეს ვიცავ, იმიტომ რომ მაიძულეს, თუ მე წეს ვიცავ, იმიტომ რომ მე ვაცნობიერებ და ვიღებ პასუხისმგებლობას. რატომ არის ძალიან დიდი მნიშვნელობა? როდესაც მე გაცნობიერებულად რაღაცა წეს ვიცავ, ეს არის ჩემს მიერ აღებული პასუხისმგებლობა ჩემს ქცევაზე. როდესაც მე მაიძულეს, ასე ვთქვათ, და რაღაცას ვაკეთებ, იმიტომ რომ მე შინია ეს ძალიან დიდი განსხვავება არის დასჯასა და პოზიტიურ დისციპლინას შორის, რომ მაშინ, როდესაც მე ხშირად ვიზრდები დასჯის შიშით და შეიძლება სხვათაშორის აი ეს დასჯის შიში იყოს მიუხედავად იმისა, რომ ფიზიკურად შეიძლება არ მსჯიდნენ, ხო, აი უკიდურეს შემთხვევებზეც რომ არ ვისაუბროთ, მაგრამ აი სულ მეშინოდეს რომ რაღაცნაირად დამსჯიან. ეს უამრავი კვლევა ადასტურებს, რომ ეს იწვევს გარკვეული ტიპის ნეგატიური ემოციების გაჩენას ბავშვში, როგორიც არის დაუშვათ სამაგიეროს გადახდა, როგორიც არის გარკვეული დაგროვების შემდეგ ბუნტი და განსაკუთრებით მოზარდობის ასაკში არის შემდეგ ეს ბუნტი, რომ მუდმივად ვისჯებოდი და ეხლა პროტესტი მაქვს ძალიან დიდი და შურისძიებაც ხშირ შემთხვევაში, ხო? ამიტომ ნებისმიერ ნეგატიურ ქმედებას ჩვენ ვიცით, რომ ფიზიკის კანონითაც უკუქმედება მოყვება, ხო? ამ შემთხვევაში დასჯა იწვევს სწორედ აი ამ უკუ შედეგს. ძალიან ხშირად მომისმენია და ალბათ თქვენს ყველას მომისმენიათ ესეთი შეკითხვები, რომ ვიზრდებოდით ჩვენ ყველა, ვინ გაზრდილა ბავშვი დასჯის გარეშე. ნუ ძირითადად წამორტყმის გარეშეც გულისხმობენ ხოლმე ამ შემთხვევაში და ჩვენც ხომ გავიზარდეთ, რა თქმა ბავშვს ამდენი ფერება, ხო? ძალიან მე ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, იმიტომ რომ ხშირად განსაკუთრებით ესეთი ზრდასრულები აპროტესტებენ თანამედროვე ბავშვების ქცევას და სულ ამბობენ, რომ როგორი თაობა არა დაემართათ, როგორ შეიცვალენ, არაფერს ისინი არ ემორჩილებიან და ეს მოიტანათ ტელევიზორმა, ეს მოიტანა, რომ ბევრის უფლებას აძლევენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? სინამდვილეში რა ხდება, რომ რა თქმა უნდა, ადამიანი ვითარდება ევოლუციურად, ხო? ის რაც იყო 1 საუკუნის წინ დაუშვათ მისაღები, თუნდაც სამედიცინო სფეროში დღეს არ არის.
ვიცით ყველა რომ ფსიქიკური სირთულეების მქონე ადამიანებს მკურნალობდნენ, ასე ვთქვათ, მკურნალობდნენ უსასტიკესი მეთოდებით, ხო? ელემენტარულად ადამიანს თუ ქონდა რაღაცა ეპილეფსიური გულყრა, ელექტროშოკით მკურნალობდნენ, ფიზიკურ ზიანს აყენებდნენ, მაგრამ განვითარდით და დღეს ვიცით, რომ მედიკამენტური ჩარევა, იმიტომ რომ განვითარდა დავუშვათ სამედიცინო სფეროც, ასევე არის ფსიქოლოგიაც, ის ვითარდება დროთა განმავლობაში და ასევე არის ადამიანი. ადამიანი ვითარდება დროთა განმავლობაში, ამიტომ ის ტექნიკები და მიდგომები, რომელსაც იყენებდნენ, რა თქმა უნდა დღეს არის შეცვლილი და რა თქმა უნდა 50 წლის შემდეგ ეს ისევ შეიცვლება, იმიტომ რომ მაგალითად თანამედროვე ბავშვს, რომელსაც უწევს გაუმკლავდეს ტელევიზორი ჩართული, ციფრული ტექნოლოგიები უამრავი, ხო, ტელეფონი, კომპიუტერი, უამრავი სათამაშო, შობლის გადატვირთული რეჟიმი და გრაფიკი, ხო? ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ადრეულ წლებში იშვიათად იყო, რომ ორივე მშობელი მთელი დღის განმავლობაში ასეთი დაკავებული იყო და შესაბამისად მეტი დრო რჩებოდა და სივრცე ბავშვისთვის მშობელს. ახლა ესეც შეცვლილია, ძალიან ბევრი არჩევანია. ეს ყველაფერი სტიმულაცია არის თავის ტვინის, რომელსაც ბავშვი უნდა გაუმკლავდეს, ასე ვთქვათ, და დიახ, მას აქვს შეიძლება ბევრად მეტი გამოწვევა დღეისათვის, ხო? თუმცა გამოწვევა ყოველთვის ცუდი არ არის, გამოწვევა ნიშნავს, რომ მე უნდა განვითარდე მორიგჯერზე, იმიტომ რომ ამ გამოწვევას გავუმკლავდე. და აი ამ დროს გამოვიყენო ის მიდგომები, რომელიც აბსოლუტურად სხვა რეალობაში იყო, ერთი რომ ამ შემთხვევაში არ არის მართებული და მეორე ის მიდგომები დავინახეთ დროთა განმავლობაში, რომ არ იყო სწორი. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანი გავიზარდეთ იმ მიდგომებით და არ დავჭით გაუზრდელები, მაგრამ ის რომ ეს იწვევს, აი როგორც უკვე აღნიშნე, გარკვეულ ემოციურ სირთულეებს, როგორიც არის ნეგატიური ემოციები ჩემში. ან მაგალითად არ ვიცი რეალურად პრობლემას როგორ გავუმკლავდე, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება მეუბნებოდნენ, რომ აი აქ დავჭდე, აქ არ დავჭდე, სტუმრად რომ მივალ, ეს საკვები არ შეიძლება. ყველას გვახსოვს, მე მგონი, აი მე არ მისაუბრია ჩემი თაობის ადამიანთანაც, რომელიც არ აღნიშნავს, რომ სტუმრად რომ მიდიოდნენ, ნუ აი უზრდელობა იყო თუ თავისით ყველას გეცინება, იმიტომ რომ ყველასთვის იყო ეს, რომ აი რაღაცნაირად ორი ცალი კამფეტი ან შოკოლადი თუ გვინდოდა, რომ ერთის მეტი არ უნდა აღვიხო. ანუ აი რაღაცა ისეთები იყო შეზღუდვები, რაც დღეს აღარ არის და ვეუბნებით, ხო, რომ ბავშვს თუ სურს, კი ბატონო, რა თქმა უნდა, აქვე ვეუბნებით, რომ თუ არის ცოტა და არის ბევრი ადამიანი, უნდა გაითვალისწინოს სხვაც, მაგრამ იმიტომ რომ უბრალოდ არ შეიძლება და ბავშვს ძალიან უნდა ეს შოკოლადი, მაგრამ ყველა შეკითხვაზე კიდევ თუ არა პასუხობს არა, რაც ხშირად იყო, ეს რა თქმა უნდა ასე არ არის. ასე რომ განსხვავება რა თქმა უნდა ძალიან დიდი არის, როდესაც მე როგორც პატარა და აი აქ ასაკსაც შევეხები, რომ ყოველთვის ერთი და იგივე მექანიზმით ვერ ვიქნებით და ამაზე როდესაც გადავალთ შემდეგ კიდევ დავუშვათ ბუნებრივ შედეგზე და ლოგიკურ შედეგზე ვნახავთ, რომ რიგ შემთხვევაში გაჩნია ასაკს, მე ვაძლევ ბავშვს საშუალებას რაღაცა ქცევა იმ წუთას ისე დავუშვათ გამოავლინოს, რომ არ მივცე უკავშირი, მაგრამ ნელ-ნელა მე უნდა ვასწავლო, ხო, მას, რომ რომელი სოციალური ქცევა არის მისაღები სოციუმისთვის და რომელი არა, რომელი დააზიანებს მას და რომელი არა. აი მუდმივად აკრძალვებზე დავუშვათ, როდესაც საუბრობ, სულ არის შეკითხვა, რომ თუ ბავშვი წლინახევრის ბავშვი, არ ვიცი, თიც ადებს, დენის სადენს, რა თქმა უნდა, ჩვენი გახსნა განმარტებას არ ვიწყებთ კიდევ ხელს მიუხედავად იმისა, რომ მან შეიძლება იტიროს, იმიტომ რომ უნდა, მაგრამ ვიცავთ მის უსაფრთხოებას. არის გარკვეული ქმედებები, რა დროსაც მე ვიცავ ნამდვილად ბავშვის უსაფრთხოებას, მაგრამ როგორც კი ბავშვს შეუძლია ეს ყოველთვის ეხმარება ბავშვსაც და ზრდასრულსაც, რომ პასუხისმგებლობა აიღოს და გაიაზროს და გული პატარა ხარვეზე იყო, მარიამ ხმა გაწდა, ხო? როდესაც თუ არ ვწდები ალბათ გული. მოდი, როდესაც ბავშვს შეუძლია გააკეთოს არჩევანი, ხო? მე მგონი. დიახ, როდესაც ბავშვს შეუძლია გააკეთოს არჩევანი და გააცნობიეროს, რომ ეს რასაც
ის აკეთებს არის მისი არჩევანი და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ძალიან უნდა რომ თანაკლასელზე გაბრაზებულმა ჩაარტყას თანაკლასელს, ის აცნობიერებს, რომ ეს არის ზიანის მომტანი მისი თანაკლასელისთვისაც, მისთვისაც და ამიტომ იკავებს თავს. ბევრად მეტი პასუხისმგებლობის გრძნობა შემოდის ამ დროს და ზოგადად ადამიანის ამ შემთხვევაში გაცნობიერების დონე, ასე ვთქვათ, ბევრად მაღალია და ჩვენ ვიცით, რომ დასრულებით, როდესაც ფსიქოთერაპიაზე დადიან დაუშვათ, ხო, სწორედ დადიან იმ მიზნით, რომ მეტად გააცნობიერონ მათი ემოციები, მათი ქცევა და ასე შემდეგ. კი ბატონო, და ეს წესების მორჩილებაც იყოს ცნობიერი არჩევანი და არა უბრალოდ გზარო თავიდან ავირიდოთ სასჯელი, ხო? და ალბათ აღზრდის ამოცანაც ეს უნდა იყოს საბოლოო ჯამში, მე მგონი ყველა მშობელს ეს უნდა და ეს უნდა სურდეს, ხო? რომ ბავშვი არ აკეთებდეს რაღაცას, იმიტომ რომ ეს არის მისთვის მიუღებელი, შინაგანად, იმიტომ რომ ის აცნობიერებს, რომ ეს არის საზიანო მისთვის ან გარშემოყოფებისთვის და არა უბრალოდ იმიტომ რომ ეშინოდეს სასჯელის, ხო? ეხლა ალბათ კითხავენ მშობლები, რომ თუ დასჯა არა და ამ დასჯაში ბევრი რამე იგულისხმება, ხო, ფიზიკური და ასე შემდეგ, მაშინ რა? სხვა რა მეთოდებით შეიძლება ამის გაკეთება, ხო, ამის სწავლება და შეგვიძლია მე მგონი მაგ ნაწილზეც გადავიდეთ. კი ბატონო, ერთს დავამატებ უბრალოდ, რომ აი დასჯა კიდე რას იწევს ნახეთ და ესეც ალბათ ყველა ადამიანს გამოუვლია, რომ როდესაც მე დასჯის შიში მაქვს, მხოლოდ მე ვიწყებ რას, მთავარია არ გაიგონ. და მე ვიწყებ იგივე ქმედების ფარულად განხორციელებას და მე როგორც კი გავაცნობიერებ დაუშვათ ნელ-ნელა თუ რატომ არ არის ეს ქცევა საციკეთო, მე უკვე არ მჭირდება რომ დავმალო, იმიტომ რომ მე თვითონ აღარ მაქვს სურვილი იმის განხორციელების, ხო? ამიტომ თუნდაც იმისთვის რომ ჩვენ ავირიდოთ, აი ჩუმჩუმად ბავშვის თავარი ამ მშობელმა არ გაიგოს, მაგრამ მე შემიძლია რაღაცეები გავაფუჭო, ასე ვთქვათ, ხო? ამის თავიდან აცილების მიზნითაც ჯობს დასჯას მიმართოთ უკიდურეს შემთხვევაში, თუმცა ჩვენ ზოგჯერ გვიწევს დასჯის გამოყენება, მაგრამ ეს დასჯა არ არის ის დასჯა, რომელსაც გულისხმობთ. ეს შეიძლება დავარქვათ პრივილეგიების ჩამორთმევა, ამას შეიძლება დავარქვათ შედეგი ქცევაზე და ეს არ გულისხმობს ფიზიკურ დასჯას, ეს არ გულისხმობს შეურაცხყოფას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ზიანის დასჯა თითქოს არის, რომ აი ზიანი უნდა მომადგეს მეტკინოს, ზიანი მომადგეს და აი ასეთი ტიპის დასჯას ჩვენ არ ვიყენებთ, ჩვენ თანამედროვე აი ესეთი პოზიტიური დისციპლინის მიდგომებით ვიყენებთ ქცევის შედეგებს, რომელიც არის ნამდვილად პრივილეგიის ჩამორთმევა და ბავშვს შეიძლება ჰქონდეს დისკომფორტი, მაგრამ ეს არ არის აი ესეთი მიზანმიმართული, რომ აი ეხლა შენ იმისთვის რომ აი დაუშვათ ეს გააკეთე, აუცილებლად ზიანი უნდა მოგადგეს. იმისათვის რომ პრინციპში მე გავაზიარებ სლაიდებს, იმიტომ რომ მგონია რომ საკმაოდ ბევრი ინფორმაცია უნდა გამოვიტანოთ ეხლა პოზიტიურ დისციპლინაზე და ამიტომ დავიწყებ იმით თუ რა არის პოზიტიური დისციპლინა და რა არ არის, ხო? რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მეც გავიმეორებ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ ან კომენტარი, ან შეკითხვა და რისი საშუალებაც გვექნება, აუცილებლად გიპასუხებ. მაშინ როგორ გავაკეთოთ თამთა დასვის შეკითხვა, ხო? რას გულისხმობს პოზიტიური დისციპლინა? მოდით ესე იმას ვქნათ. პოზიტიური დისციპლინა აუცილებლად გულისხმობს წესების არსებობას. ის გულისხმობს, რომ თუ შესაძლებელი არის და მაქსიმალურად გავაკეთოთ ისე, რომ ეს წესები იყოს შეთანხმებული ბავშვთან. და რატომ? ჩვენ თავზე რომ გადმოვიტანოთ დასრულებაც ნებისმიერი წესი, რომლის შექმნაშიც მე ვიღებდი მონაწილეობას და ვეთანხმები, მისი შესრულება უფრო მარტივია. თუმცა არ არის აუცილებელი, რომ ყოველთვის შეიძლება ბავშვი რაღაცა წესს არ ეთანხმებოდეს, მაგრამ ჩვენ გავაცნოთ მას ეს წესი, ხო? 2 წლის ბავშვთან წესებს ესე ვერ შეათანხმებთ,
შეიძლება ძალიან მარტივი წესები შეათანხმოთ, თუმცა აი მოზარდთან 6-7 წლის ბავშვთანაც და 3 წლის ბავშვთანაც გარკვეულ წესებზე შეთანხმება უკვე შესაძლებელი არის. პოზიტიური დისციპლინა სწორედ ამას გულისხმობს, რომ რა თქმა უნდა წესები არსებობს და წესების დარღვევასაც მოყვება გარკვეული ქმედება, მაგრამ ეს ბავშვმა წინასწარ იცის მაქსიმალურად. ასევე პოზიტიური დისციპლინა გულისხმობს ბავშვის მოსმენას. არ მაინტერესებს, მე უკეთ ვიცი, ნუ მე პასუხები, მე უფროსი ვარ და უნდა დამიჯერო. მსგავსი ტიპის მიმართვებს პოზიტიური დისციპლინა არ გულისხმობს. ის გულისხმობს, რომ მშობელი უნდა იყოს აქტიური მსმენელი, მან მოისმინოს ბავშვის ემოცია, მან მოისმინოს თუ რატომ მოიქცა ასე, ან როგორ გრძნობს ის ახლა თავს, აქაც გააჩნია ბავშვის ასაკს, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ხშირად ვეუბნებით მშობელს, რომ კითხვა რატომ ასე არ დაუსვათ, იმიტომ რომ არ აქვთ ხოლმე პასუხი, როდესაც 3 წლის ბავშვს ვეკითხებით, რომ რატომ გატეხე ეს ჭიქა? 3 წლის ბავშვი ვერ გეტყვით, რომ იცი რა, მაინტერესებდა წყალი როგორ დაიყურებოდა, ან მაინტერესებდა როგორი ხმა ჰქონდა. შეიძლება გითხრათ, მაგრამ შეიძლება არ გითხრათ, ხო? მაგრამ რეალურად აი უფრო ზრდასრულთან დიალოგი დაუშვათ, რომ რატომ მოიქცა ის კლასში ისე როგორც მოიქცა და უშუალოდ რატომ აუჯანყდა მასწავლებელს და ჩაშალა გაკვეთილი. მაგრამ ეს რატომ არ უნდა იყოს ესეთი ნიშნის მოგებით დასმული შეკითხვა რატომ? ეს უნდა იყოს, რომ რეალურად ბავშვმა დაინახოს, რომ თქვენ გაინტერესებთ მისი პოზიცია და მაშინაც კი, როდესაც მან შეიძლება თქვას, რომ იმიტომ რომ მე გავბრაზდი, რომ მასწავლებელმა შენიშვნა მომცა და რა თქმა უნდა ამას არ უნდა მოყვეს მსგავსი ქმედება, მან მიიღოს, რომ ჩვენ მოვისმინეთ და ვეუბნებით, რომ გასაგებია შენი ემოციები, თუმცა ამ შემთხვევაში სხვა სტრატეგიები არსებობს, როგორ შეგიძლია შენ გამოხატო ბრაზი დაუშვათ, ხო? შესაბამისად გადავდივართ შემდეგ კომპონენტზე, ეს არის ბავშვის ემოციების მიღება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და რაზეც პრინციპში უკვე ვისაუბრე, ეს არის, რომ ბავშვს ჰქონდეს ის განცდა, რომ მშობელი მზად არის მოისმინოს და მიიღოს მისი ემოციები. რომ თუ ეწყინა მას, რომ არ წაიყვანეს ზოოპარკში, როდესაც დაპირდნენ, თუ 14 წლის მოზარდი არის განაწყენებული იმაზე, რომ აი, ჩემი თანატოლები ღამის 2 საათამდე სადღაც შეიკრიბნენ და შენ არ მიშვებ, ხო? რომ მას აი ამის გამოთქმის საშუალება ჰქონდეს, რომ მე მეწყინა, რომ მე მიუხედავად იმისა, რომ ესეთი წესები გვაქვს სახლში, მე მაინც მინდა, მე გავბრაზდი, მე ფრუსტრირებული და იმედგაცრუებული ვარ, ხო? და მშობლისგან არ წამოვიდეს დაბლოკვა ამ ემოციის, რომ არა და მორჩა, არამედ მოისმინოს და შესაბამისი უკავშირი მისცეს, რომ მე მესმის და უშუალოდ მეც შეცასაკში რომ ვიყავი, ძალიან ხშირად გული წყდებოდა, მაგრამ მე ვთვლი, რომ ამ ეტაპზე იქ არ არის უსაფრთხო და მოდი თუ გინდა ვისაუბროთ დაუშვათ ამაზე. ის, რასაც აუცილებლად გულისხმობს პოზიტიური დისციპლინა, ეს არის ბავშვის პატივისცემა. რომ მას ვექცევით, როგორც აი ხშირად გონიათ ხოლმე, რომ როგორც თანატოლს არა იმ კონტექსტში, რომ ესაუბრები როგორც თანატოლს შეუძლებელია 8 წლის ბავშვს ესაუბროთ, როგორც 30 წლის ზრდასრულს ვერ გაიგებს ბევრ რაღაცას, მაგრამ მას ვესაუბრებით როგორც თანატოლს უფლებების მხრივ, იმ კუთხით, რომ მე მას პატივს ვცემ, მე მის მოსაზრებას პატივს ვცემ, მე მის სურვილებს პატივს ვცემ და აი ამ პატივისცემაში ვუსმე. თუმცა მაინც არსებობს წესები, ისევე როგორც მე და თქვენ დღეს შეიძლება განსხვავებული პოზიციები გქონდეს გარკვეულ საკითხთან მიმართებაში, მაგრამ ჩვენ ერთმანეთს უსმენთ და ჩვენ ერთმანეთს პატივს ვცემთ. აი აქ უნდა იყოს თანასწორობა. და შევდივარ მასთან დისკუსიაში კონკრეტულ თემასთან მიმართებაში და ეს შეიძლება 4 წლის ბავშვთანაც იმსჯელოთ, რატომ არ შეიძლება, ძალიან საინტერესო არის ხოლმე, რომ ვიცით, პატარები არიან უფრო ეგოცენტრულები და ძირითადი მათი მოთხოვნა არის, რომ კი, მაგრამ მე მინდა 5 სათამაშო, ხო? მაგრამ ვუხსნით, რომ აი ეს 5 სათამაშო და ბევრი ყველას თავის მიზეზი აქვს, რომ ერთი რომ შეიძლება ვერ შევიძინო, იმიტომ რომ არ მაქვს 5 სათამაშოს თანხა. მეორე რომ შენ გაქვს მსგავსი სათამაშო და საერთოდ მოდი არც ერთი არ შევიძინოთ, იმიტომ რომ დაგიგროვდა უკვე ბევრი. ანუ ბევრი ტიპის დისკუსია, თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ ეს მსგავსი ტიპის დისკუსიები ხდება
არა იმ დროს, როდესაც ბავშვი ემოციურად და უშად ტანტრუმს აწყობს და ცუდად არის და ტირის, ხო? იმ წუთას ველოდებით, როდის დამშვიდდება, ესეც უნდა ვიცოდეთ და შემდეგ ვიწყებთ მასთან დიალოგის წარმოებას. ძალიან მნიშვნელოვანი აქ არის საკუთარი პოზიციის და მოსაზრების გაჟღერება მშობლის პერსპექტივიდან ნახეთ. აი ესეც ხშირად გვავიწყდება ხოლმე, რომ ვუთხრათ, რომ იცი რა, მე არ მომწონს რომ ასე იქცევ. მე გული დამწყდა, რომ დამარწყი, მე მეწყინა. იმიტომ რომ ეს არ არის მოსაწონი, ხო და მეტკინა ელემენტარულად. ან მე მეწყინა და ჩემი პერსპექტივიდან გავაჟღერო. ეს ასევე ეხმარება შემდეგ ბავშვს თავისი პერსპექტივაც გააჟღეროს, ხო? პოზიტიური დისციპლინა გულისხმობს დასჯის ფორმით პრივილეგიების ჩამორთმევას. მაგალითად, თუ საშინაო დავალება ბავშვს უნდა მოემზადებინა და არ მოამზადა და ჩვენ შეთანხმებული წესი გვაქვს, რომ თუ საშინაო დავალებას არ მოამზადებს ერთი კვირის განმავლობაში დაუშვათ არ უყურებს ტელევიზორს, მსგავსი ტიპის პრივილეგიების ჩამორთმევა შეიძლება. თუმცა ის რა ძალიან მნიშვნელოვანი არის პოზიტიური დისციპლინაში არის ის, რომ პოზიტიური დისციპლინა შეცდომის დაშვების უფლებასაც აძლევს ბავშვს. ანუ მაგალითად, მე შეიძლება ასევე მივცევ ერთი დღე ბავშვს იმის უფლება, რომ არ მოამზადოს საშინაო დავალება, ის წავიდეს სკოლაში და მიიღოს შენიშვნა მასწავლებელისგან. იმისთვის, რომ აი ეს რაზეც ვისაუბრეთ, რომ მისი პასუხისმგებლობაა მომზადებული საშინაო დავალება მასწავლებელთან და ეს არ არის მხოლოდ წესი, ხო? ამას როგორ ვირჩევ, რომელი გამოვიყენო ბავშვის ტემპერამენტიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა, თუნდაც პრივილეგიების ჩამორთმევა უნდა იყოს ისეთი შედარებით შემდეგი ეტაპი, ხო? თავიდან ვაძლევ ბავშვს საშუალებას, ან პირიქით გააჩნია ბავშვის ასაკს, რომ მისი პასუხისმგებლობაც ჩამოყალიბდეს, ასე ვთქვათ, მაგრამ თუ აქ არის სირთულეები, მაშინ შეიძლება აი ესეთი პრივილეგიების ჩამორთმებით დავიწყოთ უფლები, რომ ჯერ მას უჭირს საკუთარი პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე აღება. არჩევანის საშუალება არის ძალიან მნიშვნელოვანი პოზიტიური დისციპლინის კუთხით, რომ ბავშვს ჰქონდეს არჩევანი. არჩევანი არ გულისხმობს, რომ ყოველთვის ესე ეძახიან ხოლმე მშობლები, რომ ანუ სულ ბავშვის ჭკუაზე ხომ არ ვიბლი. არ გულისხმობს არჩევანი ბავშვის ჭკუაზე გავლას. არჩევანის გულისხმობს მის პასუხისმგებლობას. და ხშირ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ ბავშვს ესეთი არჩევანი, რომ თუ შენ არ გინდა, აი ნახეთ, მარტივი არის. თუ შენ არ შეასრულებ დღეს დავალებას და ესეც არჩევანია, მაშინ ის პრივილეგიები დაუშვათ, რაც არის, რომ დღეს შენ ეზოში უნდა ჩასულიყავი ბავშვებთან სათამაშოდ, ვერ ჩახვალ. შენ შეგიძლია აირჩიო. ან აკეთებ საშინაო დავალებას და შემდეგ ჩახვალ ეზოში, ან არ აკეთებ საშინაო დავალებას, კი ბატონო, მაგრამ ეზოში ვერ ჩახვალ. და ბავშვი თავად ირჩევს. ან პატარების შემთხვევაში ძალიან ხშირად ვიყენებ დაუშვათ აი ამ მაგალითს, რომ დაუშვათ ძალიან შეუსაბამო ტანსაცმელი სურს დილით ბავშვს ბაღში ჩაიცვას სანამ ბაღში წავა, ხო? და მე იმ წუთას აი ესე ვერ ვუხსნი ახლა, რომ აქ ცივა შენ არ შეგიძლია ეს ჩაიცვა და ასე შემდეგ. და აქაც ვაძლევ არჩევანს. ოღონდ ვაძლევ იმ ორ არჩევანს, რომელიც შეესაბამება ამინს ჩემს მოთხოვნებს, თუმცა სადღაც ბავშვის სურვილსაც და მაგალითად თუ მას სურს ჩაიცვას ღია ფეხსაცმელი და არის ზამთარი, მე ვეუბნები, რომ აი ღია ფეხსაცმელს ვერა, მაგრამ შენ შეგიძლია აირჩიო ან ეს შენი უსაყვარლესი ბოტასები, რომელიც ყველაზე ხშირად გაცვია, ან ეს ბოტები, რომელსაც ნახე შენი საყვარელი მულტფილმის პერსონაჟი ახატია. სინამდვილეში აბსოლუტურად სხვა რეალობაში გადამყავს, მაგრამ იქაც არჩევანის საშუალებას ვაძლევ და როდესაც ბავშვი ხედავს, რომ იქ შეუძლია არჩევა, იწყებს ფიქრს, რომ იმ ორიდან რომელი აირჩიოს და გადადის იმ არჩევანზე. კიდევ ერთი რაც პოზიტიურ დისციპლინას ახასიათებს, ეს არის 7 ტონით საუბარი ბავშვთან და თუ ვარ გაბრაზებული და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ
ანუ არც ერთ ფსიქოლოგს არ აქვს იმის მოლოდინი ჩვენს ადამიანები ვართ, რომ ყოველთვის ყველა ისაუბრებს 7 ტონით. მშობელი შეიძლება გაბრაზდეს. მშობელი შეიძლება იყოს დაღლილი და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად რომ 7 ტონი შევინარჩუნოთ, მაგრამ თუ ხვდებით რომ ძალიან აღელვებულები ვართ, გაბრაზებულები ვართ, ძალიან ცუდად მოიქცა და ვერ ვიკავებ ახლა თავს, ერთ შემთხვევაში თუ გამოვხატე ბრაზი, არ ვიცი, მიუღებელი ფორმით, შემდეგ რო დავფიქრდი მიუღებელი ფორმით, შემიძლია მივიდე და ბოდიში მოვიხატო, ან მეორე თუ მე ვხვდები რომ მე ახლა უნდა გავჩერდე, იმიტომ რომ ძალიან გაბრაზებული ვარ, ვთქვა რომ მე ახლა ვარ ძალიან გაბრაზებული, მე მჭირდება დავშვიდდე და დამშვიდების შემდეგ ვესაუბრო ბავშვს, ხომ? კიდევ ერთხელ გააჩნია ასაკს. ანუ ისევ და ისევ თქვენ უნდა დაფიქრდეთ 2 წლის ბავშვთან ამას ესე ვერ გააკეთებთ, მაგრამ 2 წლის ბავშვზე ვიცით რომ ესე ძალიან არც ბრაზდებით, ძირითადად ესე გაბრაზება ხდება იმ ასაკის ბავშვზე, რომელსაც ზოგჯერ გგონია და ზოგჯერ ზუსტად ვიცით რომ აქვს გაცნობიერებული და უშუალოდ რაც გააკეთა, აი მაშინ გაბრაზება მოდის ხოლმე უფრო მეტად. პრინციპში დანარჩენზე შეცდომის დაშვებაზეც ვისაუბრე და რაც შეეხება ქცევის მიღმა, რატომ შეკითხვის დასმას ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის და ამაზეც ნაწილობრივ ვისაუბრე, თუმცა რა იგულისხმება, რომ სანამ გადავალთ განკითხვაზე, რომ ეს იყო ცუდი ქცევა, რომ როგორ აი მოიქცა ძალიან ცუდად, ჩვენ თავთანაც დავსვათ შეკითხვები, რომ რატომ შეიძლებოდა ასე მოქცეულიყო, ხომ არ არის გადაღლილი, ხომ არ შია, აი მაგალითად იგივე ჩარტყმის შემთხვევაში, რომ შეიძლება თუ ბავშვი არის გამოუძინებელი, მშიერი და მეგობარმა წაართვა სათამაშო 3 წლის ბავშვს, შეიძლება დაიწყოს წერილი და დაარტყას, ხო? ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ამით ბაძლევ ასუფლებას, რომ სხვა დროსაც დაარტყას, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ მე სხვა დროს, როდესაც სადღაც წავიყვან, ჯობს უზრუნველყო, რომ იყოს გამოძინებული, ნაჭამი და პარალელურად დაუშვათ ვასწავლი, რომ ჩარტყმა არ არის ის ქცევა, რომელიც არის ჩემთვის მისაღები. რაც შეეხება ამას მოკლედ ვიტყვი, რას არ გულისხმობს პოზიტიური დისციპლინა, ის არ გულისხმობს მორალის კითხვას. და ზოგადად ანუ ესეთი ლექციის ტიპის საუბარი ბავშვთან ძალიან ბევრ მართლაკვლევამ აჩვენა, რომ რაღაცა დროის შემდეგ ბავშვი წვეთს აბსოლუტურად მოსმენას. აღარ გისმენთ და თქვენ უბრალოდ ან არის მეორე, როდესაც ზეპირად იცის. აი მართლა ზეპირად იცის. რის მერე რა სიტყვით, ხო, ვიცი, ეხლა ეს უნდა გამეკეთებინა. მე ვარ უპასუხისმგებლო, თან აი ზუსტად ესეთი სახით გეუბნებათ, მაგრამ სინამდვილეში ეს მას არაფერს არ აძლევს. იმიტომ რომ ყველაფერი ძალიან კარგად იცის, მაგრამ ან გაცნობიერებული არ აქვს, ან გაცნობიერებული აქვს, მაგრამ მაინც მისი არჩევანი არის მსგავსი ქცევა და ესე იგი მე სადღაც ისევ უნდა დავიწყო ფასეულობებზე დაუშვათ მუშაობა, ან გავარკვიო, რომ რატომ მოიქცა ასე. დასჯის ხშირი გამოყენება არ არის პოზიტიური დისციპლინის, ასე ვთქვათ, სტრატეგია, ყვირილი ჩხუბი, აი ესეთი მიმართვები, როგორიც უკვე აღნიშნე, რომ მე უფროსი ვარ, მე უკეთ ვიცი, უნდა დამემორჩილო, მე რასაც გეუბნები, ის უნდა გააკეთო, ამას არ იყენებს პოზიტიური დისციპლინის აღზრდის სტილი, ასე ვთქვათ, და ბავშვის ნაცვლად გადაწყვეტილების მიღებაც არა. ჩვენ აი ვისაუბრებთ შემდეგ სლაიდებშიც, რომ მუდმივად ბავშვის ნაცვლად გადაწყვეტილების მიღება და მე ვიცი რა არის სწორი ამ შემთხვევაში და მართლაც ვიცი. ჩვენ ზრდასრულებმა ყველამ ვიცით, მეტი გამოცდილება გვაქვს. მეტი ვიცხოვრია, ესეთი გამოთქვაც არის ხოლმე, ხო? ამიტომ ჩვენ ყოველთვის მათზე უკეთ გვეცოდინება, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მათ მუდმივად ის უნდა აკეთონ, რაც ჩვენ ვიცით. მათ როგორც უკვე ვთქვი, უსაფრთხოების დაცვის და გათვალისწინებით უნდა
თავიანთი შეცდომებით დაუშვათ, ასე რომ ვთქვათ, ხო? და ეს არ გულისხმობს, რა თქმა უნდა, ბავშვის სურვილების, ბავშვის ტემპერამენტის, ბავშვის ინდივიდუალიზმის უგულებელყოფას, არავითარ შემთხვევაში არ ვადარებთ ბავშვებს ერთმანეთს, რომ აი შენი ძმა როგორ ყოველთვის კარგად იქცევა და შენ როგორ ყოველთვის თუდად იქცევი, იმიტომ რომ ამით კიდევ უფრო სინამდვილეში ვამწვავებთ ამ ქცევას, კონკურენციას ვზრდით დედმამიშვილებს შორის და ბავშვი პირიქით ბავშვს აქვს განწყობა, რომ აი რაღაცნაირად მაინც ცუდი ვარ და გყავდეთ. ის მოიქცეს კარგად, მე მოვიქცევი ცუდად. ამაზე სხვათა შორის არაერთი წიგნიც კი დაწერილა. ასე რომ ვთქვათ. რაც შეეხება ტექნიკები, რა ტექნიკებს იყენებს პოზიტიური დისციპლინა, ესე ვთქვათ, ეფექტური. ეს არის პირველ რიგში კარგ ქცევაზე ყურადღების გამახვილება, ხო? და ვიცით, რომ როდესაც ხშირად ბავშვები, როდესაც ყურადღებას იქცევენ ცუდი იქცევით, ვეუბნებით ხოლმე მშობლებს, რომ მიაქციეთ ყურადღება მაშინ, როდესაც კარგად იქცევა. თითქოს რაღაცნაირად ჟღერს, რომ ვაქცევთ ყურადღებას, მაგრამ აი თუ დავაკვირდებით, არის ხოლმე ზოგჯერ, რომ აი საშინაო დავალება, როდესაც მოსამზადებელი არის და რაღაც გასაკეთებელი აქვს, მაშინ ვუთმობთ დროს. როდესაც არ ჭამს, მაშინ ვუთმობთ დროს, რომ ვაჭამოთ რაღაცნაირად. როდესაც არ იძინებს, მაშინ მეტ დროს ვუთმობთ, ხო? ხოლო იმ დროს, როდესაც კარგად იქცევა ჩვენთვის კარგად, მაშინ აი თითქოს ვრჩება მიღმა. ასე უნდა იქცეოდეს, ხო და ყოველჯერზე ხო არ შევაქებ ამ ბავშვს, ხო? მაგრამ სინამდვილეში აი ეს უკავშირი ბავშვს სჭირდება. აი ეს პრობლემის კონკრეტული ადამიანისადმი მიკუთვნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ვეცდები ავხსნა. როდესაც პრობლემა არის, რომ ბავშვი ნაჭამ თეფშს არ დებს დაუშვათ გასარეცხად თავის ადგილას. უნდა გავიაზროთ, ეს ახლა პრობლემას ვის უქმნის? ეს პრობლემას მიქმნის მე, როგორც მშობელს, იმიტომ რომ ასე დებს ეს თეფშს ყველა ოთახში და მე უნდა ვსდიო და დავალაგო, თუ ეს უქმნის პრობლემას ბავშვს. მაგალითად, თუ ბავშვს საშინაო დავალება არ ექნება ხვალმსად, პრობლემა ექნება ბავშვს. ესეც რაში გვეხმარება ამის გამიჩნდა, რომ გაჟღერებაში, როგორც უკვე ვთქვი, რომ მე როგორც მშობელს მაქვს უფლება ვუთხრა ისევ ჩემს მოზარდ შვილს, რომ იცი რა, იმიტომ რომ ყველა ოთახში დებ თეფშს, მე მექმნება პრობლემა, იმით რომ მე უნდა ვსდიო ამ თეფშებს და მე მაქვს დისკომფორტი. ამიტომ ძალიან გთხოვ და გადავდივარ შემდეგ ეტაპზე. ან შენი თეფშებით, ანუ დადებ თავის ადგილას, ან უბრალოდ აღარ შეჭამ სხვა ოთახში გარდა სამზარეულოს. აქ ბავშვისთვისაც ნახეთ ცხადია, რომ ისე უბრალოდ კი არ ეუბნებიან, რომ ეხლა ეს თეფში ყველგან მოგიდევ ყველა ოთახში. არამედ ამით მე დისკომფორტს ვუქმნი ვიღაცას და მე უნდა გავითვალისწინო, რომ მე დისკომფორტს ვუქმნი, ან მეორე, რომ ამით მე თვითონ ვზიანდები და ხვალ დაუშვათ წავალ და მივიღებ საყვედურს, რაც მიქმნის დისკომფორტს. და შესაბამისად, აი ახაც გადავდივართ მე მესიჯის გაჟღერებაზე, რომ მე დავაფიქსირო ჩემი ემოციებიც, რომ მე მეწყინა, მე არ მომეწონა და ასე შემდეგ. და პირიქით, მე გამიხარდა ძალიან, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ მე აღფრთოვანებული ვარ, მე ისე მომეწონა და ასე შემდეგ. აქტიური მოსმენა, როგორც უკვე აღნიშნე, არის ერთ-ერთი ტექნიკა, როდესაც მე ძალიან ყურადღებით ვუსმენ ბავშვს ნებისმიერ ასაკში, ნებისმიერ საკითხთან მიმართებაში და მან იცის, რომ მშობელი არის ყოველთვის მზად მის მოსასმენად, ან ბებია, ბაბუა აღმზრდელი, ვინც ზრდის ბავშვს და წაგებული, მოგებული მიღმა გამოსავლის პოვნა. ყოველთვის ასე არ არის, რომ მე მართალი ვარ, ან სხვა მტყვანია, ან სხვა მართალია და მე მტყვანი ვარ, ხო? ან არის რაღაცა საკითხები, რომელზეც მსჯელობის დროსაც პოულობთ გადაწყვეტას პრობლემის, ასე ვთქვათ, ისე რომ არც მე ვარ გამარჯვებული და არც სხვა. არამედ ალტერნატიულ გამოსავლებს პოულობ, შეიძლება არც ერთი არ არის მისაღები, მას რაც სურს, ან მე რაც სურს, ვიწყებთ ალტერნატიული პრობლემის გადაჭრების გზებზე საუბარს და ვთანხმდებით
ერთ კონკრეტულზე ისე რომ შეიძლება არც მე ვიყო ძალიან კმაყოფილი, მაგრამ არც ძალიან უკმაყოფილო და არც მეორე მხარე, ხო? პოზიტიური დისციპლინის ერთ-ერთი ტექნიკა კიდევ არის ბუნებრივი შედეგი და ლოგიკური შედეგი. რას გულისხმობს ბუნებრივი შედეგი და ლოგიკური შედეგი? ბუნებრივი შედეგი არის აი ეს, როდესაც ბავშვი მაგალითად შეცდომის დაშვების მეთოდზე რომ დავბრუნდეთ ისე რომ ვაცლებთ ბავშვს საშუალებას არ გააკეთოს რაღაც, ან ეგრეთ წოდებულად ცუდად მოიქცეს იმისთვის რომ ნახოს ამის ბუნებრივი შედეგი რა მოყვება. მაგალითად სათამაშო რომელიც არის სულ ახალი და მე მას ვუთხარი რომ მოვუტანე რომ ამ სათამაშოს დაბლა თუ დააგდებ, გატყდება ისეთია და ბავშვი ისვრის ამ სათამაშოს და სათამაშო გატყდა, მე არ ვყიდულობ მეორე სათამაშოს. ეს არის ბუნებრივი შედეგი, რომ თუ ჩვენ მიზანმიმართულად ნივთს დავაზიანებთ, მას ეს ნივთი აღარ იქნება. ხო? ლოგიკური შედეგი არის, როდესაც მე ასე ვთქვათ, მიზანმიმართულად და შეგნებულად ვარიდებ და თუნდაც ამ პრივილეგიას ვართმევ და ვსწავლობთ, რომ კონკრეტულ ქცევაზე არის კონკრეტული ლოგიკური შედეგი. მაგალითად, თუ შენ არ გააკეთებ აი ამ საშინაო დავალებას, რომელიც აუცილებელი არის რომ ხვალისთვის გააკეთო, ერთი კვირით ლოგიკურად ვეღარ გექნება ტელევიზორზე წვდომა, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი წესი და ამაზე ვართ ჩვენ შეთანხმებული. ბუნებრივ შედეგზე ჩვენ ვერ მივცემთ ბავშვს საშუალებას, ასე ვთქვათ, დაუშვათ ისეთი ტიპის შეცდომები, რომელიც არ არის უსაფრთხო. ხო? მაგალითად, აი ჩაისთან მიმართებაში სულ პატარები რომ წარმოვიდგინოთ, ან ცხელწყალთან, ხო, ეს ხშირად არის, რომ თიც ბადებინებთ ჭიქაზე შეიძლება იმისთვის რომ იგრძნოს. იმიტომ რომ აი ეს ბუნებრივი შედეგი, რომ ცოტათი ცხელია, ძალიან კარგად იმახსოვრებს ბავშვი და მეორედ თავად აღარ აქვს მოკიდების სურვილი და ამბობს რომ არა, ეს ცხელია. ხო? ეს არის ესეთი ბუნებრივი შედეგი, მაგრამ თუნდაც მოზარდობის ასაკში ვერ მივცემთ ბავშვს რაღაცაში ტიპის შეცდომების დაშვების უფლებას, იმით რომ აი მერე შედეგით ისწავლის, ხო? გარკვეულწილად ამ წესებით ჩვენ ვცდილობთ დავარეგულიროთ, ავუხსნათ, პრივილეგია ჩამოვართვათ, რომ ასე ვთქვათ, მისი უსაფრთხოება იყოს დაცული. მაგრამ ისევ და ისევ ეს არ ხდება რაღაცა ესეთი ძალადობის კუთხით. და ოჯახური შეხვედრები. ოჯახური შეხვედრები არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი და ეს ოჯახური შეხვედრები გულისხმობს როგორც დიდ ოჯახს, ასევე შეიძლება იყოს მარტოხელა დედა შვილთან ერთად, ან მამა ზრდიდეს და მხოლოდ ბავშვი და ერთი მშობელი, მაგრამ ეს არის ის როდესაც ხდება გარკვეული საკითხების განხილვა, არა მხოლოდ პრობლემების. აი ესეთი ტიპის შეხვედრები კვირაში ერთხელ დაუშვათ, რომ მოდი ახლა აი 1 საათი განვიხილოთ, რა საკითხები გვაქვს განსახილველი, მოვუსმინოთ ერთმანეთს. შეიძლება ყოველდღეც იყოს, არ ვიცი, ეს ძალიან ინდივიდუალური არის, ეხმარება შემდეგ ბავშვს ჯერ ესერთი რომ ეს ჩართულობა იზრდება და ამ დროს მშობელს შეუძლია კითხოს აი ძალიან მარტივი რაღაცეები, რომ მე მგონი ფარდა არის გამოსაცვლელი. რას ფიქრობ, რა ფერის ფარდა ვიყიდოთ? ეს შეიძლება 6 წლის ბავშვსაც კითხოთ, მიუხედავად იმისა, რომ ფარდა თითქოს არ არის ბავშვის საქმე, მაგრამ მისი ჩართულობა ამ აი რაღაცა ერთობლივ აქტივობებში იზრდება და მისი აზრის პატივისცემას სწავლობს ის თვითონ, რომ მისი აზრი არის გასათვალისწინებელი. ამიტომ აი ეს შეიძლება იყოს თორსად კიდევ სერიოზული პრობლემა მაგალითად რომ რაღაცა მეგობართან კონფლიქტი აქვს ბავშვს და ეს მშობლებთან ერთად აი ამ ოჯახური შეხვედრების დროს განიხილოს. ან ეს შეიძლება იყოს ძალიან სასიამოვნო აქტივობა, ერთობლივად სამაგი და თამაში, ერთობლივად ფეხბურთის თამაში. ბავშვის ასაკს გააჩნია ისე, მაგრამ რაღაცა ტიპის ესეთი ოჯახური აქტივობა ალბათ უფრო სწორი არის ვიდრე ოჯახური შეხვედრა. და ბოლოს არის ტაიმ-აუტი
თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ტაიმაუტში პოზიტიური დისციპლინის ტექნიკაზე, როდესაც საუბრობთ, ტაიმაუტში იგულისხმება ზოგადად ცალკე სივრცეში ბავშვის დაუშვათ გაყვანა, შეიძლება ოთახის ფარგლებში, მაგრამ როდესაც მას სჭირდება დამშვიდება, ან არის ძალიან გაბრაზებული, უფრო ესეთი დასჯისთვის არის. თუმცა პოზიტიური დისციპლინა გვეუბნება, რომ სასურველი არის ტაიმაუტის დროს შევთავაზოთ, ან ისეთ სივრცეში მოვახვედროთ ბავშვი, სადაც ის შეძლებს თვით დამშვიდებას. და ამისთვის სხვადასხვა ის შეგვიძლია შევთავაზოთ. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს ისეთი გარემო, სადაც მას შეუძლია დაკავდეს ფიზიკური აქტივობით. იმისთვის, რომ ეს ნეგატიური ემოციები გამოუშვას. ან ეს შეიძლება იყოს გარემო, სადაც მას შეუძლია ძალიან ხმამაღლა იმღეროს. მუსიკა ჩართოს ძალიან ხმამაღლა დინამიკებზე და იქ იმღეროს იმისთვის, რომ ეს გამოუშვას. ეს შეიძლება იყოს რა ვიცი თუ ვინმეს აქვს ესეთი ბოქსის დროს რასაც იყენებენ რომ ურტყავენ, ხო? პრივით, ანუ მსხალი, მე მგონი. ხო, მეც ესე მახსოვს რომ მსხალი ქვია, მაგრამ თავი შევიკავე ხომ არ მეშვა. არა, შეგვისწორებენ თუ რამე სხვა ქვია, რომელს. კი ბატონო. ანუ ბევრი მედიტაცია ან აი თავისთვის რაღაცნაირად ვიღაცისთვის წიგნის წაკითხვა, მშვიდი მუსიკის მოსმენა. მოკლედ, არა ის რომ უბრალოდ დავსაჯოთ, რომ ეხლა ესე უნდა იჯდე და არ უნდა გაიმძრე და ხო, იმიტომ რომ ამ დროსაც დამშვიდება კიდევ უფრო უჭირს. წარმოგიდგენთ, თქვენი თავის შიგნით რომ ემოციები ბობოქრობს და ამ დროს გაუბრებიან რომ არ გაიმძრე დადეკი ერთ ადგილას, ცოტათი ისეთია რთული. და არამედ პირიქით, რომ როგორ დაიმშვიდოს თავი, აი ამაში დავეხმაროთ. ასე ვთქვათ. და არ უნდა დაგვავიწყდეს რა. სოციალურად მისაღები ქცევა. ხშირად არის, რომ რატო საუბრობთ პოზიტიურ დისციპლინაზე, რომ ჩვენ გვინდა, რომ ბავშვს ჰქონდეს ყველას მოსწონს მშობელს, როდესაც ბავშვი არის ზრდილობიანი, იქცევა ისე, რომ რაღაცა ყველას პატივისცემას იმსახურებს და ასე შემდეგ და ესე ვთქვათ, სოციალურად მისაღებ ფორმას გამოხატავს და არავის არ მოსწონს, როდესაც ბავშვი სოციალურად არამისაღებ ქცევას გამოხატავს. და როგორ უნდა დავეხმაროთ ბავშვს ამაში, ხო? ეს არის პირველ რიგში მოდელირება. მე როგორც მშობელი უნდა ვიყო მისთვის მოდელი, იმიტომ რომ თუ მე მასთან მიმართებაში ან სხვასთან მიმართებაში, სულ ერთია ოჯახის წევრთან, მეზობელთან, გარე გამლელთან ვარ უხეში. თუ მე ვაძლევ თავისუფლებას დავუყვირო, გამოვიყენო უწმეწური სიტყვები, ბავშვთან ამაზე საუბარს, რომ ეხლა მე კი ვაკეთებ, მაგრამ შენ ეს არ უნდა გააკეთო, იმიტომ რომ ბავშვი ხარ, არც მართებული არის, არც ამართლიანი არის და არაეფექტურია. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ მოდელი. მეორე რაც არის, რომ ზოგჯერ გვავიწყდება, რომ ბავშვმა არ იცის, როგორ მიიღოს მისთვის დაუშვათ სასურველი, რა არის სასურველი ქცევა, მოკლედ. და ჩვენ გვგონია, რომ მან ეს იცის. და სინამდვილეში ამაშიც უნდა დავეხმაროთ, რომ ვაჩვენოთ მაშინ, ან ვუთხრათ, რომ შენ თუ გინდა, რომ ის გოგონა გეთამაშოს, თმა კი არ უნდა მოწიწკ. რასაც ხშირად აკეთებენ, ხო? ბავშვები. არამედ უნდა მიხვიდე და შესთავაზო, ან უთხრა, რომ მეთამაშები, ან თუ არ გინდა რომ დაელაპარაკო, მოდი ეს შენი საყვარელი სათამაშო, რომელიც არის მიუტანე და უბრალოდ ეს მიაწოდე. გამოგართმევს თუ არა და დაიწყებს თუ არა შენთან თამაშს, ხო? გარდა წესების შემოღებისა, აუცილებელი არის, რომ თანმიმდევრულად მივყვეთ ამ წესებს. და აი არ შეიძლება რომ ხან შეიძლებოდეს ბავშვისთვის, ხან არ შეიძლებოდეს. თუ ამას გავაკეთებთ, მაშინ ესეც უნდა გავაჟღეროთ, რომ აი დღეს, იმიტომ რომ აი ესეთი გარემოება არის, დღეს შეგიძლია უშუალოდ არ გააკეთოს ეშინაო დავალება, იმიტომ რომ დღეს ვიცი რომ ძალიან დაიხარ. კი ბატონო, ხო? მაგრამ დანარჩენ შემთხვევაში ვართ თანმიმდევრულები. შეცდომის დაშვების უფლებაზე პრინციპში ძალიან ბევრი ვისაუბრე. ხო, პასუხისმგებლობის გააზრება არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი ამ სოციალურად მისაღებ ქცევაში ის რომ მე ამ ქცევით ან
რაღაცას ვაფუჭებ, ან ვიღაცას ეწყინა, ან ვიღაცას ეთკინა, ეს რომ გავიაზრო და გავითავისო, თუმცა აი ის რაც არ მithქვამ საქმე მინდა ვთქვა და ძალიან დიდი თხოვნა მექნება მშობლებთან, რომ როდესაც რაღაცა პრობლემური საკითხი მოგვარდება, მაგალითად ბავშვი მოიქცა ცუდად. შემდეგ განიხილეთ, მოგვარდა აღარ უნდა ამ თემაზე დაბრუნება და მუდმივად ან აი მეორე დღეს, მესამე დღეს ამის გახსენება, ან ის რაც ხდება ხოლმე, რომ შემდეგ ნათესავს ვიღაცას რო შევხვდით, აი იმას მოვუყვეთ, არც ბავშვის თანდასწრებით და არც მის გარეშე ალბათ, ხო? იმიტომ რომ მივცეთ მას საშუალება, რომ შეცდომა დავუშვა და აქცენტი გააკეთოს გამოსწორების გზაზე და ნაცვლად იმისა, რომ მუდმივად ის შეცდომა გავახსენოთ, პირიქით, რა კარგად იპოვა გამოსავალი. როგორ შეძლო და დავუშვათ, არ ვიცი მე, ბოდიში მოიხადა თავის თანატოლთან, ოღონდ ეს ბოდიშიც უნდა იყოს გაცნობიერებული. და არა იძულებითი უბრალოდ იმიტომ, რომ ბოდიში მოიხადა. როგორ გაუჩნდა სურვილი რაღაცა სხვა ტიპის ქმედების განხორციელების, როგორ დაუხატა ნახატი ვიღაცას, ვისაც ეწყინა, ისევ თავისი სურვილით იმისთვის, რომ მისი ემოციებისთვის პატივი ეცა დაუშვათ, ხო? ანუ მივცეთ ბავშვს საშუალება, რომ პოზიტიურ გამოსავალზე გააკეთოს აქცენტი და მხარდაჭერა პრობლემის გადაჭრის პროცესში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ნაცვლად კრიტიკისა, მუდმივი კრიტიკისა რაღაცნაირად მე დავაფიქსირო, რომ ძალიან არ მომეწონა მისი ქცევა, მაგრამ თუ მას აქვს ამ წუთას პრობლემა, მე ვარ მასთან, მის გვერდით და მზად ვარ მხარი დავუჭირო გადაჭრის და გამოსავლის მოძიებაში. ეს არის პრინციპში ის, რაზეც მინდოდა მესაუბრა, მე მგონი საკმაოდ ბევრი ვისაუბრე. კითხვები ან კომენტარები? კითხვები ამ ეტაპზე არ არის, მაგრამ დარწმუნებულია, რომ ბევრი მსმენელი ნახავს ამ ჩანაწერს, შეიძლება ოდნავ უფრო მოგვიანებით და შეიძლება კითხვები და კომენტარები მერე გამოგვიგზავნონ. პოზიტიური დისციპლინა მარიამ დამეთანხმები ალბათ საკმაოდ ვრცელი თემაა, მაგრამ მე მგონი აი ეს ძირითადი პრინციპები, რასაც ეფუძნება რეალურად ეს დისციპლინა და მეთოდები თუ მიდგომები თუ ტექნიკები უფრო ესე რომ ვთქვათ, ჩვენი ტერმინოლოგიით რო ვთქვათ, ხო? მე მგონი არაჩვეულებრივად მიმოიხილე და ესეთი წარმოდგენა შეექმნებოდა ჩვენ მსმენელს, ანუ რისკენ ვუბიძგებთ მათ საკუთარ თავებსაც და რას ეფუძნება, ხო? ანუ რითი განსხვავდება ეს იმ ტრადიციული, უფრო ესეთი ნეგატიური, დასჯაზე ორიენტირებული მიდგომისგან. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენთან თანამშრომლობისთვის, ანუ მორიგი ძალიან ინფორმატიული პირდაპირ ჩართვისთვის და შენის ნებართვით მსმენელს ვეტყვი, რომ კიდევ ექნებათ საშუალება, რომ ჩვენ პლატფორმაზე გიხილონ უახლოეს მომავალში. მადლობა ჩვენ მსმენელს, ვინც უყურა პირდაპირ ეთერში, ვინც ნახავს მოგვიანებით, მადლობა ჩვენ თარჯიმას, რომელმაც თარგმნა ეს ჩართვა ჟესტურ ენაზე და დღეისთვის ამით გემშვიდობებით, მშვიდობიან საღამოს გისურვებთ ნახვამდის. ნახვამდის.